მეგობრებო, ერთწმინაზე მინდა გითხრათ ძალიან მნიშვნელოვანი რაღაც. იყო ასეთი ჟურნალისტი, წერალი, ნაპოლეონ ჰილი. როდესაც მის მეუღლეს შეეძინა შვილი, ექიმმა უთხრა, რომ ამბავს არასოდეს არ ექნებოდა სმენა. მაგრამ ნაპოლეონ ჰილი შეეწინააღმდეგა და უთხრა, რომ თავის შვილს აუცილებლად მოუვიდოდა სმენა. და მართლაც მოხდა, სასწაული 9 წლის შემდეგ ამბავს მოუვიდა სმენა. ანუ მამის პოზიტიურმა, ფსიქოლოგიურმა განწყობამ იმოქმედა ბავშვის ქვეცნობიერზე და შექმნა სრულიად ახალი ნერვული სისტემა. და ეს ნერვული სისტემა რას გულისხმობდა? თავის ტვინი დაუკავშირდა კეფის ცვალს და კეფის ცვლის მეშვეობით ამ ბავშვს შეეძლო სმენის 65%-ის გაგება. ეს რას ნიშნავს? ადამიანს ყოველთვის უნდა ჰქონდეს რწმენა. ამიტომ ყოველთვის ჰქონდეთ რწმენა და გჯეროდეთ საკუთარი თავის, იმიტომ რომ სასწაულები ყოველთვის ხდება.